საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციისა და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურისა და შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად განსაკუთრებით დიდი ოდენობით 200 კილოგრამი ჰეროინი ამოიღეს. ამოღებული ნარკოტიკული საშუალების ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე 50 მილიონს აღემატება. აღნიშნულ ფაქტზე დაკავებულია ირანის ისლამური რესპუბლიკის მოქალაქე 1999 წელს დაბადებული მბ. სამართალდამცველების მიერ ბრალდებულის მართვის ქვეშ არსებული სატვირთო ავტომობილიდან, რომელიც დატვირთული იყო თევზის საკვებით, ნანახი ამოღებულია ტვირთში დამალული 8 ტომარა, რომელშიც 200 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი იყო მოთავსებული. მოპოვებული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ აღნიშნული ავტომობილი საქართველოში ირანიდან აზერბაიჯანის გავლით სასაზღვრო გამტარ პუნქტ წითელი ხიდიდან შემოვიდა. ჩვენ ვაგრძელებთ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს დანაშაულში სავარაუდოდ ჩართული სხვა პირების გამოვლენისა და მათი სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემის მიზნით. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის მესამე ნაწილის ა და 262 მუხლის მეოთხე ნაწილის ა ქვეპუნქტებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ქართველი სამართალდამცველები ფლობთ ყველა რესურსს აკვეთოთ ქვეყანაში ნარკოტიკების უკანონო შემოტანის მცდელობები და სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მივცეთ ყველა ის პირი, ვინც ნარკოდანაშაულში ჩაერთვება. შესაბამისად, შეგვიძლია დავპირდეთ ყველას, ვინც გაბედავს მსგავსი ტიპის დანაშაულის ჩადენას, იქნება ეს ორგანიზებული დანაშაულის ჯგუფის წევრი თუ ცალკეული პირი, ყველა მათგანი კანონის წინაშე სრული სიმკაცრით აგებს პასუხს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.